ფოთში მოკლული ახალგაზრდა მამაკაცის ოჯახი დახმარებას ითხოვს. მათი განცხადებით გარდაცვლილის დედა და და უცხოეთიდან გუშინ დაბრუნდნენ და კარანტინში იმყოფებიან. ოჯახი დაჩქარებული წესით PCR კვლევის ჩატარებას ითხოვს, რათა მათ დაკრძალვაზე დასწრების საშუალება მიეცეთ. ერთადერთი მოთხოვნა ეს არის, რომ დედას და დას ატირონ შვილი და ძმა. ერთადერთი მოთხოვნა გამოუშვან ესენი ორივე იქ რო ყავდა. ერთადერთი მოთხოვნა გაუკეთონ ის რაც საჭიროა და აქ ყველაფერს დავიცავთ რაც საჭიროა, როგორცა წესი და ის რიგია, გავაკეთებთ ყველაფერს რომ გამოუშვან დედაც და დაც თავისი შვილი და ძმა რო იტირონ. ერთადერთი მოთხოვნა ესაა. მეტი არაფერი. 6 საათი უნდა ვამ იმის ჩატარებას, წესი ჩატარებას და ამ საღამოს გააუღებენ და ხვალდილით გამოუშვებენ. მაგრამ დღემდე არაფერი არა გაკეთებული, დღემდე საერთოდ არავინ არა მისულ და არიან კარანტინში, ჩაკეტილში. თქვენ ითხოვთ რომ მათ მიეცეთ საშუალება რომ და თავიანთ საკუთარი შვილის გასვენებას დაეწყოთ. აუცილებლად ხო უნდა დაესრონ დედა ისრაელში აგერ 4 წელია 5 წელი შვილი არ უნახია და ასეთი მოკლული ბაბუ ასეთი წამებული რომ დედა მიტიროს მისი შვილი და დამ და ძმა.